ჰაიდ ხალხო. როგორ ხართ? გაუმარჯოს, მოდი მე ნელა ტრაკით გველდულად დაჯექი. დაჯექი, დედა. ვერ დავჯდები, ვერა. გადავიღო თუ რა ვიყიდოს. მათ ჩავაგდე ისა ფურცელი. ეს ვიყიდე ხალხო. მაგასაც ვაჩვენებ. ეჩვენი ხუთი პური, ლოვოში. ტკბილები. ეს. ყოსა იქ ჩავდო თან სადმე მოიტა შენ პირადობა დღეს ვიძებდი პირადობას. ილისას მეთქვი. მეორე პატარა, ერთი დიდი. დიდი პაპარა. ორი, სამი, დროჟი ეგ. ხუთი, საფუარი. ექვსი, შვიდი, რვა, უგურტები. ჩემი ხმაც მოვიდა ხალხო. მოვიდა გიოს. 10.5. ატილავი, ნახევარი. სოსისები. კი, წამი ჯერ. კიტრი და პომიდორიც ახლა ვიკეთებ. კიტრიც და პომიდორიც. და პომიდორს კი არ მიაქვს. 32 ლარი და 80 თეთრი, 90 თეთრი. საწყისი ფასი იყო 42 ლარი და 88 თეთრი. 3 და 95 დააკლდა. უფ, ხალხო, რამდენი დააკლდა, ჰა? დედა, დედა. არ წავიგოთ. ისინი რა ქვია? ლეიკოები. ლეიკო არ არის პლასტირი. იმისია ჭრი. პლასტირია, რა მნიშვნელობა აქვს? ლეიკო და პლასტირი ერთი და იგივეა. ხო, რა ვიცი, საფენები ის. ჭრილობის საფენებია ხალხო ესე. 2 ლარი დღეს ზუსტად აი ესეთი ცალი. დოლარენი. იგი და იგივე. ეს საპონი ჩვენი. ჭრილობა მაგითი უნდა დაიბანოს ხალხნო. 0%-იანია. ხო. 0 პლუს თვიდან მე რომ იწერა. მიდი აი თანა ჩემი გადაჭიმი შორტია მოვიტანე რამადანოვიდან გახადოხეთ. ბავშვების საპონია ხალხო. და მაშინ რა გადაიხადეთ? 15 ლარი და 50 თეთრი. სად არის აბა დედა? მაგ დაბლა დევს დედა. სად დაბლა? რა? მაგ შიგ მოყოლა. ქეთკა. Oh my god ხალხო. ნახე? რა ხდება ეს რატოა სველი წვიმს? რაზე არ არის სველი კაცო. შენ მოლანდებები და გეწყო უკვე და ღამე შველება რაღა ვხნა აღარ ვიცი. და ხო, პური იყიდეს კიდე. პური და პამიდორიც ვიყიდეთ გზაში. მაჩვენე მე. წყალი? უი ხო! წყალი. გიორგი რას გეტყვი იცი? მერე გეტყვი დაიცა ახლა არ გეტყვი. გიორგი არ არის დედა მეტი არჩევანი რა და მარწვი მოარჩიე ყველაზე მეტად. ყველაზე ძნელად. მეტად მეთქი. მანგო ატამი. ხო და ეგ ფიჩენთ მანგო. ყველაზე მეტად ეგ არის, ეგ ქვეყანა იყო ეგენი. ეს მარწყვები შემინახა მაქანა. დიდად არჩევანი არა აქვთ ახლა იოგურტების. ხო, არ არის. რო ვთქვა რომ ჰა და არჩევანის იოგურტის არჩევანი იყო. ლილოსთან რო შემოვდივართ ქალაქიდან, რამხელა ნიკო რა არის გახსნილი? სადან აბა? ლილოში რო შემოვდივართ. რა ვიცი, აქამდეც გახსნილი იყო და მე ეხლა დავინახე, არ ვიცი. დღეს ექიმთან ვიყავით ხალხნო. დაიცა მე დავჯდები მაინც. შენ მაინც არა ჯდები და უკვე ისე არ გადაჩვეული მგონია გიორგი ჯდომის გარეშე. ექიმთან ვიყავით ჩემო ძვირფასებო და ტკბილებო. გაგიმარჯობთ ხალხო. და ის არის რა ქვია. მოდი აი თან და ჭრილობა შეამოწმა, ეხლა სახლში ხო ავაცალეთ ისინი რა ქვია. ძაფები. ააცალეს ძაფები, მოხსნეს. ეგ გითხარით. ჩემმა დეიდაშვილმა მოხსნა, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. ჩემი ტკბილები და თბილები არიან, ისე მიყვარან ღმერთმა, აი გეფიცები არ ვიცი რა. დააწყარ უკან. გვერდში მიდგანან ძალიან, რას ამბობ? ეგენი რო არ იყვნენ, ნუ არ ვიცი. გინდა ჩემი ბიძაშვილები იყვნენ. ეგენი რო გვერდში არ ამყოლოდნენ, არ ვიცი რა. ერთიც, მეორეც, სულ ყველა რა. ღმერთს მადლობა. სულ ყველას ღმერთმა გაუმარჯოს. ღმერთს თხოვ და ბუნების ძალა. ერიკოს ბიძაშვილები ძალიან დაუდგნენ ხარშს. ძალიან, უღრმესი მადლობა ყველას. ჩემი ჯიშვილები. კი, იქიდან ის ქალი. ნამდვილად ყველას, ახლა ნამდვილად ხო, რა მინდოდა თქვა? რაღაცა მინდოდა თქვა. აღარ მიგიწერია როგორ არის? გუშინ არ მივწერე, აპარატს არ წერდა. გუშინ მიწერე? მალა. შენც მიწერე, შენ რომ მიწერო რა, ხელები ხო არ დაგძვრება. რაო? და აი ხო, მაგაზე წავედი, ჩემო თბილებო და ტკბილებო, უღრმესი მადლობა ყველას. გაიხარეთ თქვენც და ჩემმა შინაურებმაც და რა ვიცი, ყველა. ძალიან მიყვარან ყველა და ძალიან პატივს ვცემ სულ ყველას. რა უნდა გითხრათ? ისა ჭრილობა ყველაფერი ყალიბშია, ნამდვილად. მადლობა მოგვიხადა ექიმმა დაჟე ჩვენ, რომ ჭრილობას ესე კარგად მოუარეთ, ესე კარგად გიორგის, ბრავო გიორგიო, რომ ჩემი ნათქვამი შეასრულეო, თორე ხელმეორედ თურმე ხელმეორედ იკერება, ეგ ზოგს არ იმაშვება რა, ნამდვილად. ვერ იმაშვება, ვერ ინარჩუნებს ჭრილობას. რომ ყველაფერი და თვითონ მადლობა გიორგიო იმისთვისაც მოიხადა, რომ მე ჩემი ნამუშევარი კარგად ჩამაბარეო ნამდვილად და ყველაფერი რიგზეა და გვითხრა დაბანაზე ბავშვის საპონი, სხვა საპონი არ უნდა იხმარო. ან ბავშვის საპონი, ან რამდენი პროცენტიანი ისაო, რა ქვია, 60 პროცენტიანი ისაო თუ რაღაც. 72. 70 ხო, 72-იანი იყო ის სარიცხის საპონი და 72 პროცენტიანია სარიცხის საპონი. ხო და ან ესაო. სხვათა შორის უფრო დაბალიც შეიძლება. ხო, მაგრამ ეს ჯობია. აი ეს ბავშვის საპონი 0 პროცენტიანი უნდა იყიდო და იყიდეთ ნამდვილად აი ამ ჭრილობისთვის, რომ უნდა ჩამოიბანოს ჭრილობა და მერე რა თქმა უნდა უნდა დამუშავდეს. რომ ყველაფერი ბინტით რამეთი გაამშალებ, გაასუფთავებ და მერე თავისთავად დამუშავდება. ყველაფერი კარგად არის. გულგახეთქილი წუხელი გონია გიორგისაც არ აძინებია, ისე შეეშინდა, ეშინოდა. ამას წყალში შეგიდგავ ცოტა ხანი რომ ცოტა შეგრილდეს, თორე ის არის ტვინი. ეშინოდა მთელი ღამე რამდენჯერ გამოვიდა დედაჩემი, იმდენჯერ ეღვიძა. რისი აღა ეშინოდა, მე არ ვიცი რას უზამდა არაფერს. წავედით და წამში მოვედით ისე უკან. შევირბინეთ და არ ქონა ოპერაციები ეტყობა დღეს. დღეს ცალია ალბათ და მაგიტო. ხო, იმიტომ დაგვიბარა. ხო. და ნამდვილად ყველაფერი კარგად არის. ღმერთის წყალობით, ღმერთის ნებით. გაწვიდე მე მგონი კიდე. კი. უღრმესი მადლობა ყველას. რომელი საათია ბებო? წინ და გიორგი ისეთივი გამორბოდით. იქიდან პური არ დაგვისველ. და აი ამ სამ რაღაცა იმაში გადავიხადე საფენებში. ამ საპონში და ერთი ცალი დოლარიანი ვიყიდე და გადავიხადე 15 ლარი და რამდენი თეთრია? 50 თეთრი. წარმოგიდგენია ეგრე. და დღეს თუ უფრო ისე რომ დავჯდე ცოტა ხანი. ხო, აი გვერდულად დედა, უფრო გვერდულად. აბა ეცადე, შე და იცი იყავი ერთი ორი დღე, არაფერი გიშავს მერე. გვერდულად ნელი, არაფერი უშავს. მანქანაში ხო იჯი? ძალიან ტრაკით. აი, ნუ გეშინია დედა, არაფერი აღარ არის. ეგრე. და ის არის, რა ქვია, ცოტა გვერდულად უნდა დაჯდეს. ცოტა უნდა შეეპაროს აპა ჩემი მტერი მერე დაჯდა. მე გვერდები მტკივა. წოლისგან. ხო და ეგრეა ჩემო ძვირფასებო და ტკბილებო. წავედით და მოვედით ექიმთან. ვიყავით ქუხს ბრუხუნებს, ბრუხუნებს და ჩემს არ იყო ბრუხუნებს, რაჭაში იციან ბრუხუნი. თქმა და ბრუხუნებს ოდე ჩემი იტყვის. ისე ეშინია დედაჩემს, ეჭექის დედაჩემს რომ რა ვიცი და მე იმ დღეს აი იქანა ისეთი გამანათა სულ. მაგრამ კი არ შიმშინებია. ამას. მოვიყენოთ დღეს, ჩამოვიმალოთ დღეს. ხო, საღამოზე და თბილი წყლით. არა, ცივი წყალი უნდა დაგასხა გიორგი, აი მათ ცივი წყალს გამოვიღე. მათ ცივი წყალს გამოვიღე. როგორ მოხდა რომ სავსეა ეს? დღეს ხარ ხო მოვედით იქიდან შემოვედით ხარ ხო და რაღაცას ვაკეთებდი, რას ვაკეთებდი გიორგი? ყავას ვადუღებდი, ხო? ყავას ვადუღებდი, ყავა უნდა დავლიო მეთქი და ის არის, რა ქვია. გიორგიმ დაილაპარაკა თავის ხმით. დავიღრე. ხარ ხო. ლაპარაკი არ იყო, ის ღრიალი იყო. ვაიმე ხმა მოვიდა ორ იმპიტარო დოლიო. რა დღეში ვიყავით იცი და მოდი წინ და უკან. ხმა ვისაც გიწყდება გაჩვენებთ რას ივლებს იმას რა ქვია შაბ. შაბი. ოღონდ შაბი ამანი არა. შაბი. შაბი, თეთრი შაბი რო არის, საკვები შაბი. იმას, ეს უნდა დაფხნა. აი, სოკებად ხო არის ესა, ესე მგლებია, სოკები. კრისტალებია. ხო, კრისტალებად ხო არის და ერთი კრისტალი დაამტვრიეთ ერთ ფინჯან წყალში, ოღონდ მაცივრის ოთახის ტემპერატურის წყალი, თბილი რა, ოთახის გაუცილებელია. ტემპერატურის წყალი და გაურიეთ ისა და ის ივლეთ. სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ შეიძლება ჰა რამდენადაც გაგახსენდებათ, გამოივლეთ. გამოივლეთ. და მერე ნამდვილად იმან უშველთ. ხალხო, არ მოგატყუებთ, გემო კი არა, ცუდი აქვს, მაგრამ მაინც კარგია. ახლა ჩაყლაპით ხო არ ყლაპავ არა ობელჯერ გადამიყლაპია დედა. მაგას იმაში ხმარობენ დედა. თევზს. ხო, რა შუაშია მე იმას თევზს ხარშავენ მე მგონი. კი. ნამცხვარში რაღაცე ხმარობენ. როგორც ვიცი მურავაში. მურავაში, ხო, რაღაცას აკრისტალებს რაღაცნაირად, აი ეტყობა, რაღაცა გემოს აძლევს კარგს ალბათ. ეხლა მე გიორგი რას გავაკეთებ? კვერცხის შემწვარი გინდა? მე? ამასთან ერთად გავჭრი სოსისს. არ მიყვარს. ან ისე გავჭრი შუაზე. სოსისს აი ამას და შეგიწვამ ისე. არ მინდა შემწვარი სოსისი, კაცო. მოხარშული გინდა? რამოდენიმე ცალი მოუხარშე, რამოდენიმე. ხო, რა. ოღონდ ის მომიხარში მეორე ეგ არ მინდა. კაცუნა? მტკიცინა. მტკიცინა ტკუც. რამოდენიმე ცალი მოუხარშო, მერე იმას შევინახავ. მეთქი მე იმას შეგიწვამ მეთქი კვერცხში. წახან ისეთ გემრიელი საჭმელი გავაკეთე, თუ რო რა ვიცი. მართლა კაი იყო, იცი რა გავაკეთეთ ამნაირი? შემწვარი კარტოფილი ხო იყო დარჩენილი, მაცივარში რო შევდები. გამოვიღეთ და ეჩემა ხახვი დააჭრა, ხო ხტათ, მოშუშა კარტოფილთან ერთად. მერე ორი ცალი კვერცხი გავთქვიფე, ჩავასხი. ისეთი გემრიელი გამოვიდა რომ ინტერნეტში ნახავ და რაღაცას ეს. არა, არსად არ მინახია. არსად არ მინახია რა ინტერნეტში, ისე მოვფიქრე, გემრიელია მეთქი. იქნება თქო და პერფექტო, გემრიელი იყო ინტერნეტში არაფერი მინახია კაცო. აფთიაქში მეუბნებოდნენ ბავშვი საპონი რად გინდაო. მე ვუთხარი ბავშვმა ჭრილობა უნდა დაიბანოს მეთქი და მიხვდა ის. ბავშვმა უნდა დაიბანოს. მენეჯერი. ხო. დიდმა ბავშვმა უნდა დაიბანოს. მართალია. მიხვდა მენეჯერი. სხვათა შორის ეგ რო ზოგადად კანისთვის გამოიყენო უკეთესი. კან სახეზე დაიბანო ამითი. ხო, სახე. იქ ვეძებდი ლიბრეში, არა, კარგია რა წითელმა, ხო ბებო? დიდი ხან უღა გაიჩერეთ მაწვევს კაცო. ვერ ჯდებოდა და გუშინ ფეხზე იმას ქანა გაიპასა. ფეხზე ვიდექი გუშინ ბებო. ხო ბებო, ისე ხო ეგ რო არ ქონა, ისე ხო მოკლედ ასკდებოდი წვერის პარსვას, გეჯავრება წვერის გაპარსვა რო რა. ხო და შემდეგ გაპარსვაზე ულვაშებ უნდა დავდე. გადა გაშ. ულვაში მიხდება. ჩაშორი აქედა. მართლა ოღონდ, მართლა. მართლა მართლა. არა. ქვე შენი ჭირიმე. აუ ის რო იყო ხოლმე რა ჩემ ბავშვობაში. რაღაცა კარდონები რო იყიდებოდა და ესე რო ვიტყანდით ხოლმე. ხო, რამდენი ქონდა მერე? ხო. იცოდა მამამისი ფულებს და მა შეშობენ ამ ქაღალდები გული გუნგაძლება. სკოლაში ვყიდულობდი. ერთსაც კი არ ვიყიდით მერე, სხვადასხვას. ხო, სკოლაში ეგენი იმათ არა ქონდა ყივა ქე რო იჯდნენ იქანა, ხო? მაღაზიაშიც იყიდებოდა. ხო. რა იყო ხა? ფეხბურთელები მქონდა, მანქანები მქონდა,. დისნეის ისინი მქონდა. რამდენი რაღაცეები იყო მართლა რა. ისინი რო იყვნენ ნიღბები ცხოველების. ხო, რამდენი. რაღაც პლასმასის ნიღბები რო გაიკეთებდი და ვერ ვუნთქავდი. მე ხო ყიდულობდი? კი, ვყიდულობდი მაინც. რა გაქეჩი ხარ? კახური ხო არ გაქვს? აბა დაძინება არ უნდა ამას. რა ქნა? მეძინა დღეს. შორის არ აძინებია სერიოზულად ვერიკო რამდენჯერ გამოვედი, ხო გეუბნები იმდენჯერ ეღვიძა. ქეთუნი ვერ მინდო მე. როგორ მეღვიძა? შენი გამოსვლა მე ვერ გავიგე და. ის რას გაიგებ ტელეფონში ხარ 24 საათი. ისაა. წავედი მოწვევი. ხო, მიდი, მიდი დედა. მე რა. წამო ერთი წამოვიღო. წამოვიღე. ტელეფონი და არა მიწვეს. არა დიდი ჯდომა არ უნდა. ლაპარაკ. არა დიდი ხანი არ უნდა მაინც. წამო იქ არ წავიდეთ. ოი, და მე ყურები გადაშალე ცოტა და გაკრავს მე. ვაიმე. სულ სირბინით გადმოვედით რა. გაწვიმდება თქვა და გაწვიმდება, შენ გონი არ გაწვიმდება. ოი, რა ვქნათ დედა გაწვიმდეს რა. ჯანდაბა. რა ქენი? რა ქენი? თავი ვხეთი ქენი. შენ გაიბლეწავ სანამ ადგივი დედან. სად არის დედა ატანილი? დავწიო? დავწიო მომეცი ცოტას. დაიცა არ ჩამოვარდეს. ჩა კიდე არ ჩამოვარდეს. აჰა, გეყოფა. რაი? რანაირად თა მაქვს. მაგას კი მოახსნევიებ ანუ ისა რაღაცას დაიცადე, ჩვენ რომ ახლა არაფერი არა აქვს და. ნორმა. ნორმალნა. ეს რა წყალი? ვაიმე დავიღალე, ბოდიალეთ. მე რა უცბად დათბება ეს წყლები და ეს არ შეიძლება არ იყო შენი მაცივარში ხო? იქიდან ავიღე. მოთეხავ სულ. ჰა, საიდან აიღე? რა ვარ ბრუხუნებს. ბრუხუნ. ამიტომ დავავიწყდა ლიბრეში რა ღირდა. არ მინდოდა, მაგრამ მაინტერესებდა ფასი. 5 ლარიო და 5 ლარი კი არა, გუშინ 4 ლარი მივეცი. უცბე პამიდორი ვიყიდე ცოტა. ხო, და არ ვარგაო. მაგას კი ისე წყის ისე დააქვს, ასე გონია იმგანა ის საქონელი დააქვს რომ გესიამოვნება რა. ახლა შენ დაიწყებო ნუ. ერთი ჩხუბობს და მეორე იწყებსო. ამთავრებს ერთიო მეორე იწყებსო. ვინა? კი გლიჩა. საჩხუბი არ არის დედა. ჩემზე? ჩემზე თქო? ჩემზე არა კაცო. აბა. საჩხუბი არ არის. ჰო? არ არის საჩხუბი. საჩხუბი კი არის, ცხვირპინი უნდა გაღვირთია. 5 ლარი. 4 ლარი მე ვეტყვი რა ამბავი 5 ლარი რა არის? ის არის თუ რა ქვია პამიდორია თუ ოქრო თუა. არა, ახლა რაც მართალი ვერ ვეტყვი თუ? გუშინ გიორგი გუშინ პამიდორი გადმოვიტანეთ დედან თათრები. ხო გემრიელი იყო. ის ძალიან გემრიელი პამიდორია სხვათა შორის. მაგი პამიდორი მის თხემში მწვანეა. ეგეთ თათრები უფრო სწორად აზერებისგან იღებს და იძახის რა მნიშვნელობა აქვს იქიდან აიღებ თუ აქედან. მერე რო არ იყიდი, ჩემგან არ აყიდულობთო. მერე რას იყიდი? იმას დაუწყო ლანძღვა, რა ქვია იქ კაცს. 5 ლარი ორის. სოსოს. მე რო სოსოსთვის გამომესწრო ვიყი დიდი დღე, მაგრამ სოსოს მე რო სოსოს დღეს იყო სოსო. სოსოს რომ მოაგვ მე თოთო იქ ვიყავი. თოთო იყო დღეს თოთო. თოთოს ამიყავ. ხვალ წამოვიღებ იმ ძველ ტანსაცმელს. შენებს და იმას. ცელოფანი წაიღე. იქ აღარ არის. იქით ხო არ არის კარებში. რა? არ დავდივი. წავიღებ ცელოფანს და ჩავდებ იმას. არ თუ გამახსენებ. არ იქა ის ტელეფონი. რა მოვიდა? ტელეფონი ისა მაქვს, რა ქვია. ჩავიდო ის ხვალინდელი ფული მისაცემი იმისი გათმის. არ დამავიწყდეს. ეს წუხელი რატო დამიტოვე ღია? არ აქვს ცხელო და წუხელი. ცხელო და ხო ისე ცხელო და გავიგუდე კინა. მე იაპარები დამიტოვე. აბა რაზე დამიტოვეო და აპარა მექნა და მეტოვებია. მივარტყი ფეხი. გაიგუდეები შენ კაცო. მე ცოტა ხანია ის ჩავხტოთ რა. მაგრამ რა ხუნობს? აი იქანა რო იყოს სადმე შესაერთებელი შეუერთებ. რა არის შესაერთებლები არა გვაქვს წესიერად. დეფიციტი გვაქვს ნენწყვეტების. რაღაცა ის აგერ არ შესაერთებელი, მაგერ შესაერთებელი, იქ შესაერთებელი, სხვა რაღაცა შესაერთებელი. მერე უნდა ყველგან უნდა იყოს შესაერთებელი რა არის ერთად. რამდენი? აქაც უნდა მათ იქაც უნდა იყოს, იქაც უნდა იყოს, იქაც უნდა იყოს ჭეშიც კი უნდა იყოს სხვათა შორის. ნენწყვიტები, ხო? ო. აბა იქანა ახლა ხო იმაზე დგას ვერ უერთებ ვერაფერს, რაც შეუერთებ. უნდა აიღო, წამოხვიდე და ტელევიზორი მერე რაში შეუერთო მე? რაში? აი იქ რა აი იქ ჩაუერთეო ტელევიზორი რაც ჩაუერთე. რამდენია მადანა? სამი აქვს და მერე მეოთხე ესა აქვს შეერთებული. მესამე. ინტერნეტი. ინტერნეტი. ყველგან გამაგრძელებელს ხომ არ დავდგამ, დავდებ. ისე ის რა კარგი არის ისა. თიმურზე იყიდება გამანაწილებელი. ბევრი ის რო აქ. ხო. გრძელია ესე და შეუერთებს ნენწყვიტაში. ასე სიგრძეზეა და რამდენიც გინდა შეუერთე იმაში. ნენწყვიტების დეფიციტი გვაქვს ხა სახლში. ჩემთან არ არის კაცო, რო გეუბნები კი არ გესმის. მესიჯები მოდის გიორგის ტელეფონში. აბა ჩემთან სულ არ არის, ინტერნეტი არა მაქვს ჩართული და რა ეტყობა. მესიჯი მოგირა დედა. რა მესიჯი? რა ვიცი, კრატა უშვება და ჩემთან სულ არ არის არაფერი. კრატა უშვება? კრატა უშვება მართლა? ყურუტუნე რომ მე რა ვიცი. მავალი როდის გადავიყვანოთ ახლა? მოკეთ ესეთი ოთხი და წადიდი. შენ მაგრა გაწუნდება კიდე რო რა ვიცი. დასცხებს. ხო. არ მინდა რა საღამოზე წვიმა წუხელი მთელი ღამე. შეიძლება ხოშკა კალაც წამოვიდეს. გაჩერდი რაც გინდა მოსყოლს ყველაფერს მაგრამ ანუ ჯერ ისე მომსპარია ყველაფერი ვარდი ვარდს აღარ აგავს. ვარდი ვარდს კი გავს, მაგრამ ის არის რა ქვია. შელახულია. შელახა იმან წვიმა. რა არის გიორგი სულ მოსპო იქანა ვარდი, რა ვარდი არის აი ეს და სულ გააყრელია ყველაფერი წვიმამ და იმან ქარმა და უბედურობამ სულ მოსპო. წელს არაფერი არ არის რა. სამაგიეროდ წვიმა და ქარია. 24-ზე. აი მერე გიორგი წვიმა და ქარი ნორმალური იყოს წვიმაც და ისიც და აი ო არც ნორმალური გინდა და არც არანორმალური უკვე შმორის სუნი ამოვიდა ქვეყანას. რა ქვეყანა დაინახე გავიხვითქი აღარ შემიძლია გავიგუდე რა მაგრა ცხელობდა. რა არის ილიბრეშიც არ იყო სიგრილე რა ამბავი. შენ მეთქი მე სიამოვნა როგორ არის? არა არ იყო. უფრო სიამოვნა. უფრო უწევენ, მაგრამ ეტყობა ჯერ არ არის, არა აქვს აწეული. ხანდახან რო აუწიო მაღალზე ცივა მე. ზაფხულშია ხოლმე მაღაზიებში. რა კაი. რა კაია რო შეხვალ. კაი კი არ არის, გლახა არის დედა. რა არის კაი? სიცხედან სიცივეში რო შემოხვალ ეგ შეხვალ ეგ არის კაი? კაია კაცო გრილდები არის. აბა არ არის კარგი. აბა ის არის კარგი. ეს მამამისსა გავს ხო დედას უყვარდა სიცხე და ისე ის. ვერ ვიტან ვერც ვენტილიატორს და ვერც იმას რა ქვია კონდიციონერს. ოფლად იყურებოდა და ის არ უთქვია რომ სიცხე არის. არა, მე არ შემიძლია, აი მე სიცხეს ვერ ვეგუები. თავიდანვე არ მიყვარდა სიცხე მე. მეტი დაინახე დედა და ფეხს გევაღუდი. მე არ თავიდანავე არ მიყვარდა ხალხო სიცხე. მე მიყვარს სიხელვილე უფრო. ეს მოიხსენე, ასე მგონია გიჭერსო თქვა და ეტყვი. რა გინდა? ეხლა შენ უარესად ქენი. ეს გადაეკიდე შო. გადამეკიდა ეგ ქალი, მოიხსენი, მოიხსენ. ქვეყანას ეგენი უკეთია რა არის? ცხელა ასე მგონი. ვა, ხალხს არა ცხელა რო უკეთია. ასე მგონია ჩემს ამით არავის. ზოგს აქამდეა გასხმული. სატენი მაქვს ეს? მე შეუერთე. ეყოფა ხო არამე? რატო ეყოფა? რამდენია? 80. 80-მდე. ღამე ხო იცნი? ღამე ხო აბა. იმას ვიზამ მივარტყამ ხელეს და ჩავამსხვრევ მერე. ღამე. ღამე ამებსაც ვიხსნი. ხო არა, ღამე არ უნდა გიკეთოს. დაჟე ბეჭედიც არ უნდა გიკეთოს ღამე. რატო? იმდენი მიკეთია რომ რა ვიცი. რა? ბეჭედი. შენ არ როგორ მესისხება? შენ მას იდეც არ გიყიდის ბეჭედს. რა ლაპარაკობ სიტყვაზე რა. გაჩვიდ მათ. ჭამე თუ ჭამე. რა საჭამს, არაფერს არ აჭამს. გიორგი. ნუ ჩემსა წონში მგონი ჭიანჭველებია დედა. ჭიანჭველები არა, ის კიდე. დავდიან ხოლმე რაღაცეები. წეღანა ბებიაში დადიოდა და სინამდვილეში არაფერი ქონდა. აი დედა. აი დამდისო და არაფერი ქონდა და რა დადის? დამდის. მოიგონე რაღაცა. აი ესენი არ შეიძლება რომ მაღალი გაუკეთო მგონი ამ ტახტებს. ტახტია თუ ეს არის რა ქვია. დივანი. რაზე? მაღალია ბაში ის არის რა ქვია, ჩემ გემოზე ვერ ვდებ ბალიშს. მიაყუდე მერე ასე, რომ. კიდე. წადი შენ კრაოტზე მე მიყვარს ასე როა. შენ კრაოტზე დაწედი, შენ კრაოტზე. აყუდებული. არ გინდა? აბა. იძეხი სადაც წევხარ? მე ჩემ წევარ, მაგრამ შენ კულა წამართვი მე ტახტი. პირიქით შენ წამართვი საწოლი, ოკუპირებული გაქვს. ხო. ოკუპანტი. აი დედა. აი გაწვიმდა. გაწვიმდა. უფრო კაი ეწვიმა. მე წეღანა იცოხოდი ძალიან რა. კაია ეწვიმა მე მიყვარს. ჩაშმორდაო. შმორის სუნი კი ազდის, მაგრამ მაინც. გონი გაწვიმდა. რა გაწვიმდა ვეო ვეო დის და იმას. რაღაცას. როგორ არა, გადი. აი. ხო, წვიმ. ცოტა. სად გაწვიმდა? შხაფუნის ხმა. ცოტა. მაგრამ აი შხაფუნი. როგორ არ არის მაიმუნობ შენ? მადლობ ხალხო. რა ყო გინდა ყოველთვის ჩაცხიკინებ შენ. ო თქვენთვის არ მithქვია. მე რო დავიწყებ ცხიკის 10 ჯერ ავდივარ და რა ყველამ რომ მადლობა მითხრა, ყველა მადლობით მოხვდათ აღარ მინდა. მადლობა კი არ არის იცოდ. ხო, მადლობა მოხვდა. ყველამ რომ მადლობა მითხრასო, იმისთვის უნდა უთხრა მადლობა ვაცემინებს. კაია. ჯანი და ჯანი და ჯანი. ჯამი. 1,500,000. ესე ჯანმრთელობა გიჩემნიათ ფული. ორივე. არა, პირველ რიგში. ორივე. იმიტომ რომ ჯანმრთელობაც ფულის გარეშე არ არის. აი ხალხო ხო გეყურება რა კაია. რა ვაბუხულობს და ცამღერის. ან გემზე. რა მაგრა ბურხუნია იქანა. მძიმე როკს უკრავს ისა რა ქვია. ცა ხანდახან ნათებაც არის ხოლმე. დისკოტეკა. ხო. შევამტკვნე ექათ მე, ხო? კი. არავინ არ არის, ყოველ წუთში კი არავინ არ არის შიგან ჩემ რა არის? მესიჯები მოდის, ვინ რაღაცას დადებს ის. სურათებს დადებენ, მოდის. აბა, ეგეთი პლატფორმაა ეგა. ჩემ ტელეფონში ყოველ წუთას მოდის და ესე იგი მწერს. გაწვიმდა ჟურჟურნა წვიმა მოვიდა დიდი მინდორიდან ამაო. ბალახია მოვიდაო. ბალახს საშველის მარტო, სხვას არაფერს ეს. გამარჯვებაშიც ეგ არის, მარტო ბალახი მიაქვს აქაობა, სხვა არაფერი მოსავალია მაგრამ. გამარჯვებაც ეგ არის დედა. ხო. კიტრიკე, კიტრებია მოვიდა კიტრუკეები. აი იქანაც კი ამოსულა დედა ერთი ცალი რომ ერთი ცალი კი ორი ის ჩარგვამინდოდა მე ვთქვი პამიდორს ჩავწევ, მაგრამ არა ის ამოსულა. კიტრი. ახლა დღეს დავინახე. წეღარი დავინახე, ხო სითბო უყარს, სიცივე არ. მოვა. აი იქანაც ახლა რა მინდა იცი, აი ხელა ჯოხები მინდა, აი ჯოხებს ჩავამაგრებ. გიყვართ ხალხო კიტრი თქვენ? მერე ასე ინეებს გავაყოლებ, რა ქვია. სახლის კიტრი მაინც კარგია კი. ჰა. სახლის კიტრი მაინც კარგია. კარგია, მე მომწყვეტა და შეჭამე. შაშან ერთი მე ამ დროს კი არ მიყვარს კიტრი. ზაფხულში მიყვარს ხოლმე, კაი დიდი კიტრები რო. აა და ბებერი კიტრები გიყვარს შენ აი ყვითლები რო არის უფრო. აბა. კი არა, რო იყიდება ხოლმე უშველე ვერი. აბა, აბა რა. სქელი გრძელი კიტრები როა დიდი. ხო, შიგნი რო გული აქვს. ხო, გული რო კაი გული რო აქვს ხო, შიგნით. მაგას ვიძახი. აა ეგინი. გემრიელი არ ხოლმე ეგა. ხო, უფრო გემრიელია მაგას ამბობ. ზოგჯერ იმხელაა რომ აღარ გახსოვს რომ შესამდენია მოქონდა თასებით აი. ო სახლის კიტრი არ მიყვარს. ქონოდა. ჩვენ ჩავიდოდით ერთ ვერ მოვწყვეტით და ჩავიდოდა და ერთ თასს ამოიტანდა. აი თქვენ გემალებოდათ ხოლმე. ჩემი აი ვერ მოვა. ძალიან კარგად არის. უნდა გამიგექება. საათეთ. არა, არა უშავს გავაკეთოთ მაინც რა. რა ოცდაორი, 20. ოი დედა. მე რა მოკლედ შეხვალ უკაცრავად ხალხო მუცელი მიჩანდა. აფთიაქში I'm შეხვალ. sorry. ორ რაღაცას იყიდი და გაცოლება ფული. მაღაზიაში ხვალ, გაქვცხვებლება უცბად ფული და ფიტ გაქრება. გამარჯვება, გამარჯვება რა არის, საქართველოც ეგ არის ვერიკო. ვითამ დააკლეს ყველაფერი, შეხვალ სისხლია ყველაფერი. ამოიტან და მაგრამ მუშაობს დაკლების კომისია, ფასდაკლების კომისია, ხო იცი? მაგრად. ძალიან მაგრამ. ძალიან. მოიხედავ აღარაფერი არ არის. ფასდაკლების კომისია კი არა, ეგ მომატების კომისია. ზრდის კომისია, დაკლების კი არა. მართალია. რა ვიცი, ზოგიერთებისთვის 10 ლარი არის ხორცი. აი გაათლა ვარ და რა ის სიკვდილმა და მოსპობმა მაგიტა. სად არის 10 ლარი? ხო მიხვდი ვიზებში და სახელს არ დავასახელებ, მოუკვდი ვაშა ტავიო ბებია ჩემს. მიხვდებით ხალხო. რა არის? სად არის 10 ლარად საქონლის ხორცი? ჯერ სულ რო რაღაცა იყოს 10 ლარად საქონლის ხორცს ვერასოდეს ვერ იყიდი და. მარტო საქონლის ხორცი არა. სად არის 10 ლარად? მარტო საქონლის ხორცი არა. კვერცხიც 5 და 4 ლარი ხის კვერცხიც. სად არის კვერცხი? კვერცხი ღირს 51 თერთმეტ. არა, ცალზე კი არა. შეკრა ხუთი ცალი ხო, ხო 10 ცალი. აჰა. შეკრა კვერცხი 4 ლარიო. აჰა, ხო. ეგრე გვითხრეს ბატონ, ეგრე გვითხრა ბატონმა. ეგრე იყო ახლა 70-ად ყიდიდნენ სახლის სახლის იმას ეგ არ არის მაღაზიების კვერცხი, მაგრამ სახლის ქათმის კვერცხი ღირს, ღირს. რაც სხვა ვითაცხი. რასავით? ცხვარი. ცხვარი როდის იყო 8 წელი და? მე სულ მაგარი ვარ. მე ყოველთვის მაგარი ვარ ძალიან. მოდი დავიმშვიდობოთ ახლა კი. რამდენზე? 35-ზე. ვითომ იმ დღესაც ვიყავით 42-ზე, მაგრამ 38-ზე იყო. მომეცი, აბა მომიტანე იყო ილაპარაკეთ. მოიცით არა, კაცო, არა უნდა, არა. აღარ უნდა ნამეტანი დიდი კაცო. რაღა ვილაპარაკო მართლა რა ამბავია. 35-ია. 35-ზე ვარ ხო, აბა რა ვთქვი? მართლა ეგრე თქვი? აბა რა ვთქვი, კაცო? რა ვიცი მეთქი არა თქვი. როგორ არა ვთქვი? ხალხნო დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე, კარგად იყავით. ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეს, კომენტარი არ დაგავიწყდეთ. არხიც გამეიწერეთ. აბა ჰე და აბა ჰო. ბაი. 5000-ზე ვერაფერი ვერ გავაკეთეთ და 6000-ზე იქნება გავაკეთოთ რამე. რა, რა. ეგრე ვიძახი დედა. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად. ბაი. რა უნდა გააკეთო?